მადლობ ბატონო თავმჯდომარე, მოგესალმებით ბატონო მიხეილ. Მინდა დაგიდასტუროთ ჩემი ღრმა პატივის ცემა, პირადად თქვენ და თქვენ სამინისტროს იმ გაწეული მუშაობისათვის, რომელსაც ეწევით ზოგადად ჩვენი ქვეყნის და ჩვენი მოსახლეობის კეთილდღეობისათვის. თქვენ თქვენ საინტერესო გამოსვლაში ახსენეთ და შეაფასეთ პედაგოგები თანამედროვეობის გმირება და მე გიდასტურებ ნამდვილად ამ შეფასებას. Და კიდევ ერთხელ მინდა გითხრათ მადლობა ამ გაწეული შრომისთვის. Რეგლამენტიდან გამომდინარე მექნება რამდენიმე კონკრეტული შეკითხვა განათლების სამინისტროსთან დაკავშირებით და მომავალ მუშაობისათვის. Პანდემიიდან გამომდინარე დანერგილი ონლაინ გაკვეთილები ეს ამ პერიოდისათვის მართებული ფორმა როგორც ევროპაში, ისე ზოგადად მთელს მსოფლიოში. Მე თქვენ იცით, რომ მოვდივარ თვითმართველობიდან და მაქვს აქტიური შეხება იმ სოციალურად დაუცველ ოჯახებთან და ოჯახების მოსწავლეებთან, რომლებიც ამ პერიოდში ვერ ახერხებენ ონლაინ გაკვეთილებში ჩართვას მათი სოციალური ეკონომიური მდგომარეობიდან გამომდინარე. Არ აქვთ კომპიუტერები, არ აქვთ ინტერნეტი, არ აქვთ მობილური ტელეფონები და ისინი ვერ ღებულობენ ხარისხიან განათლებას. ასეთი მაგალითები ძალიან ბევრია და ჩვენი შესაძლებლობიდან გამომდინარე თვითმართველობიდან და პირადად მე როგორც დეპუტატი ხშირად ვახერხებდი იმას, რომ მათთვის მეყიდა ეს ტექნიკა და მიმეცა და მათ ქონოდათ ცდომა ამ გაკვეთილებზე დასწრების. თუმცა ეს იყო ძალიან მწირე. ხომ არ გაქვთ რაიმე მიმართულება ამ კუთხით და ხომ არ ფიქრობს სამინისტრო, რომ ასეთ ოჯახებს დაეხმაროს? Მეორე საკითხი, მინდა ასეთი კითხვა დავსვა და მაინტერესებს თქვენი პასუხი. ვიცი, რომ განათლების სამინისტროს ბიუჯეტი დაახლოებით 2 მილიარდი ლარია, გაზრდილია წელს და მივესალმებით ჩვენ ამას. Მადლობა მინდა გითხრათ იმ განწყობისათვის, რომელიც თქვენ ამ წლების განმავლობაში ჩვენ ვითხოვდით, განსაკუთრებით 23 საჯარო სკოლის რეაბილიტაცია აღდგენისათვის და თქვენი მინისტრობის პერიოდში ეს პროექტი უკვე განხორციელდება და დაიწყო პროექტირება ამ სკოლის ერთადერთი უმნიშვნელოვანესი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის. Მაგრამ მხოლოდ ერთი სკოლის რეაბილიტება ვერ გვაძლევს იმის საშუალებას, იმიტომ რომ არსებული მდგომარეობა ინფრასტრუქტურის კუთხით ბევრ სკოლაში, რაიონში არის უმძიმეს მდგომარეობაში. Კერძოდ მხედველობაში მაქვს თვითონ სველი წერტილები, განსაკუთრებით მინდა შევეხო სპორტული დარბაზებისა და სპორტული მოედნების მდგომარეობას, თვითონ ფასადების მდგომარეობას. ამ კუთხით თვითმართველობა იცით, რომ თქვენ ვერ ეხმარება, არ გვაქვს ჩვენ ამის კანონული უფლება მოცილება და ამ კუთხით თვითონ მოსწავლე ახალგაზრდები მოკლებული არიან ელემენტარულ პირობებს. მაინტერესებს ამ კუთხით მე შემიძლია კონკრეტულად სკოლების დაგისახელოთ, 37 სკოლა, 31 სკოლა და შემიძლია გავაგრძელო, ხომ არ ფიქრობთ კიდევ დამატებით ინფრასტრუქტურული პროექტების მოწესრიგებას? Და მესამე ბოლო საკითხი, საუბარი იყო დანერგილი იყო სკოლებში და ზოგადად განათლების სისტემაში სკოლების მართვისა და დაფინანსების დიფერენცირებული მოდელები, რომელიც ხელშეუწყობდა სკოლაში მართვის პროცესის გაუმჯობესებას. მაინტერესებს, რას ფიქრობთ ამ კუთხით და რა მიმართულებები გაგაჩნიათ? დიდი მადლობა.